კარანაირი სამართლებრივ ჩარჩოში არ ჯდება ახალ აიას გამოშვება ეს არის უფრო პოლიტიკური რაც აწყობს ორივე მხარეს როგორც ნაციონალებს ასევე ოცნებას ეს ეს იმაზე მეტყობა რომ გამოდება იყო ძალიან არაპროფესიონალური და თამაში არაპროფესიონალური ზე ყოველ ბრგულაბრები თუ არა ვიზა მიმართულ საბოტაჟს ადგილი იმიტომ რომ იგივე ძველები მუშაობენ რომლებიც დარჩებიან სიცოცხლის ბოლომდე ნაციონალების ხმება არა მგონი არა უდანაშაულოა. ეს უბრალოდ განსათავისუფლებელია ის ადამიანი. ბიზნეს არა კანონიერა. ეს არის პოლიტიკური ბიზნესი ივანიშის პატიმარი. Ну, дом кризис, магин чудит мушаობდა. Мне ახლა ვიცი რა მეთოდებით მართავდნენ მაგენი და როგორი და ну ალბათ უნდა უფრო მეტი დასაბუთება ყოფილიყო რა. Чудат мушаობდა. მართალი კაცი და ზის ხვილა. Ოსაკმურა დაიჭერეს საქმიანებას. უნდა განსაცდომ აბარა. და ამას ერთი დაუმატებ კიდე. პრეზიდენტმა უნდა შეიძლება რომ იუსაც უნდა 20 წელი მიუსაც პრეზიდენტმა უნდა განთავისუფლოს ხალხი ამას უსწრებს. აბა სამართლობრივი ჯერა. კეთებში აწამენ და რამდენი რაღაცა გააკეთენ და კიდე ის თავს უდანაშაულოდ აფერ ძლობს ეს ხალხი მიკურს. უდანაშაულო როგორ არა. არასური გადაწყვეტები. Ჩამებელი, აჩარი და ასეთი გადაწყვეტილება ნამდვილად უკანონო. დამნაშავე. დამნაშავე ყოველ უნდა იყოს არა. დიდი დამნაშავე აქვს. იმასთან ახლა იასთან რაბიშვილი დაიგეს და უნდა დაისაჯოს, აბა რასაც. ბაჭო ახლა ია თავიდან ბოლომდე დამნაშავე უნდა ყოფილიყო. თემ გადასაწყვეტი არა.